აჭარაში რამდენიმე სოფელი ჰესების მშენებლობის გამო შესაძლოა წყლით დაიფაროს. მოსახლეობისთვის ამ ეტაპზე მშენებლობის დეტალები უცნობია, თუმცა თურქმა ინვესტორმა მშენებლობა უკვე დაიწყო. ადგილობრივებს ინვესტორი 1 კვადრატულ მეტრ მიწაში მხოლოდ 20 ლარს თავაზობს. აჭარაში 200-მდე ოჯახის მიწის ნაკვეთები შესაძლოა წყლით დაიფაროს. ხელვაჩაურის რაიონის სამსოფელში თურქულმა კომპანიამ ჰესების მშენებლობა უკვე დაიწყო, თუმცა მოსახლეობამ ამ დრომდე ვერ მიიღო პასუხი კითხვაზე, ზუსტად რა ტერიტორიას დაფარავს წყალი. საერთოდ არა ინფორმაცია, ადამიანებს წარმოდგენა არ აქვთ, რომელი მათი მიწის ნაკვეთები იტბორება. ისაც მცირე მიწიანია ეს ხეობა, ხო და ეგ თურქები გვატყუებენ. ეს კერძო პიროვნებაა. მეც კერძო პიროვნება ვარ, ჩემს გარეშე იმან ფეხი ვერ უნდა შემოდგას ჩემს ყანაში. თურქი ინვესტორი ადგილობრივებს დღეს უნდა შეხვედროდა, თუმცა მოსახლეობის მოთხოვნას შეხვედრაზე ჟურნალისტების დასწრების შესახებ კომპანიის ხელმძღვანელი სულეიმან ტუეიჯი არ დასთანხმდა და მოლაპარაკება ჩაიშალა. მე ტელევიზიონი სტემიო. ტელევიზორი არ მინდაო? რაფე არ არის, ტელევიზორი არ დაარქვნე ამას. ეს ჩვენი ქვეყანა და ეს ტელევიზია ხალხისა. თურქული კომპანია აჭარა ენერგი მდინარე ჭოროხზე 2 ჰესს აშენებს. შეთანხმებას ჯერჯერობით 35 ოჯახთან მიაღწია და მიწის 1 კვადრატულ მეტრში 20 ლარი გადაუხადა. ჰესების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია მთლიანად საექსპორტო იქნება. ყველასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება სათითაოდ. დაახლოებით არის 200-მდე ოჯახი. არის სულ ორი სახლი, რომელიც მარადიჩია. აჭარაში ჰესების მშენებლობას უკვე გამოიხმაურნენ გარემოს დამცველები. ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივა გარემოზე ჰესების შესაძლო ზემოქმედებას განმარტავს. ძალიან სერიოზული ზემოქმედება ექნება ამ პროექტს, ამ თვითონ აჭარის წყლის იხტიოფაუნაზე, ისევე როგორც მთლიანად ამ დინარის ეკოსისტემაზე. სულ აჭარაში 11 ჰესის მშენებლობა იგეგმება, შედეგად წყლით 225 ჰექტარი მიწა დაიფარება.